Florida, and საქართველოს ეროვნულ სამეცნიერო ფონდში, რუსეთის ავარის ეროვნულ სამეცნიერო ფონდში მიმდინარეობს საერთაშორისო სამეთვალყურეო საბჭოს ხდომა. სამეთვალყურეო საბჭო განსაზღვრავს ფონდის ხედვას, მისიას, ფუნქციას, უწევს კოორდინაციას მის აქტივობებს. სამეთვალყურეო საბჭოს შემადგენლობაში არიან გამოჩენილი ქართველი და უცხოელი მეცნიერები. საბჭოს თავმჯდომარე გახლავთ საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრი, თანათავმჯდომარე გახლავთ ბატონი როჯერ ქაშმური, ეს გახლავთ ფიზიკოსი, ოქსფორდის უნივერსიტეტის წარმომადგენელი და ცერნის ყოფილი დირექტორი. ასევე საბჭოს შემადგენლობაში არიან ბატონი ნილ მაკფარლეინი, ოქსფორდის უნივერსიტეტის პროფესორი, ბატონი ზაალ კოკაია, ლუნდის უნივერსიტეტის პროფესორი და ამავდროულად ლუნდის ღერულჯედოვანი ცენტრის დირექტორი, გალბატონი ბზექალაშანიძე, ქართველოლოგიის სკოლის წარმომადგენელი, გახლავთ ბატონი მარცა არმა, ეს გახლავთ ევროპის კვლევების საბჭოს ექს-პრეზიდენტი, წარმომადგენელი არის ასევე მელიტა კოვაჩევიჩი, ეს გახლავთ ევროპისა დოქტორო სკოლების ერთ-ერთი ევროპის სადოქტორო სკოლების სამეთვალყურეო საბჭოს ერთ-ერთი წევრი, ბიზნესის წარმომადგენელი ბატონი ირაკლი ქარცელაძე, რომელიც ამჟამად ვერ ესწრება საბჭოში. საბჭო, როგორც მოგახსენებთ, უწევს კოორდინაციას ჟოტა როსტაველის ეროვნული საქართველოს ეროვნული სამეცნიერო ფონდის მოქმედებას და აქტივობებს. ის იკრიბება წელიწადში ორჯერ, ამწუთას მიმდინარეობს მეექვსე, მისი რიგით მეექვსე სხდომა. როგორც წესი ხდება ხოლმე წინა ცხდომის შედეგად მიღებული რეკომენდაციების განხილვა, მათი შესრულების, რა შესრულდა, რა ვერ შესრულდა, ან რა რის შესრულებაც მიმდინარეობს, თუ რაიმე ვერ შესრულდა, რა ძრავ პრობლემები დგას, ამას იშილავს ხოლმე საბჭო. ამ საბჭოს არსებობას, მის მეთვალყურეობას საქართველოს ეროვნული სამეცნიერო ფონდის საქმიანობისათვის უდიდესი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ ამდენი ასეთი დონის მეცნიერი, მე მგონი, არ არსებობს საქართველოში სხვა ინსტიტუცია, რომელსაც ასეთი წარმომადგენლობითი საბჭო ყავს და ასეთი მქმედითი საბჭო ყავს სხვა. საერთაშორისო საბჭოს როლი ძალიან დიდია რუსთაველის ფონდის მუშაობაში, იმდენად რამდენადაც ეს იძლევა საშუალებას, რომ ყველა ის აქტივობა და ყველა ის გეგმები, რაც რუსთაველის ფონდს აქვს, გარკვეულწილად განიხილოს და წარმოაჩინოს საერთაშორისო პერსპექტივაში. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს დღეს, იმდენად რამდენადაც სამეცნიერო კვლევა ნებისმიერი ყოველთვის არის საერთაშორისო პერსპექტივაში და გარედან მიღებული რეკომენდაციები და ის ევროპული თუ საერთაშორისო გამოცდილება, რაც ფონდის მრჩეველთა საბჭოს აქვს, ძალზედ მნიშვნელოვანია, რათა მოხდეს სინქრონიზაცია იმ მოქმედებების, იმ გეგმების თუ კონკურსების, რასაც რუსთაველის ფონდი აცხადებს საერთაშორისო პერსპექტივაში. ასევე საერთაშორისო ფონდი იძლევა იმ რჩევებს, რომლებიც მნიშვნელოვანია, რათა ქართველი მეცნიერები კონკურენტუნარიანი იყოს საერთაშორისო მასშტაბით და ასევე მოხდეს მათი სრული ინტეგრაცია საერთაშორისო კვლევით ოჯახში, ესე ვთქვათ, ანუ გამოხდეს ინტერნალიზაცია ჩვენი კვლევების და არ ვიყოთ ჩაკეტილი და შეზღუდული მხოლოდ ადგილობრივი და ეროვნული კვლევის პროექტებით. But what we can say is that the you the ministries we are in full agreement on this point. It's directly